გვიხარია რა თქმა უნდა ყველა ადამიანის ჩართულობა ნებისმიერ კარგ წამოწყებაში და მით უფრო როდესაც ჩვენ უკვე წლების მანძილზე და შემიძლია თამამად თქვა 10 წლეულების მანძილზე დაგვიგროვდა გამოცდილება რამდენად მნიშვნელოვანია ერთი პრობლემის გარშემო ბევრი ადამიანის გაერთიანება რა შეუძლია საზოგადოების ერთობას რა შეუძლია ოჯახურ დამოკიდებულებას სხვისი განსაცდელის გულთან მიტანას გარწმუნებთ გაცილებით მეტი ამოცანის გადაჭრა შეგვიძლია ჩვენ ერთად ვიდრე გათითოკაცებულს და ალბათ ყველა საკუთარ თავზეც გამოგიციათ, მაგრამ როდესაც კვებას ეხება საქმე, მე მინდა დღეს შევაჯამო, რაც ცოდნა დააგროვა სამეცნიერო საზოგადოებამ, მტკიცებითმა მედიცინამ, კვებასთან დაკავშირებით, როდესაც გარემო გვაქვს გასათვალისწინებელი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ უმჯობესია პროდუქტების შესაძენად და შესაფუთად გამოიყენოთ სწორედ ისეთი მასალა, რომელიც გარემოს დაბინძურებას აფერხებს და აქედან გამომდინარე საბოლოო ჯამში იცავს ადამიანის ჯანმრთელობას. ქსოვილის ჩანთა და არაპოლიეთილენის პარკი. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მინის ჭურჭელზე პლასმასის ნაცვლად, ამაზე უკვე ძალიან დიდი ხანია ვლაპარაკობ და მე ფიქრობ მაყურებლისათვის ჩვენი ეს დამოკიდებულება ცნობილია. ამავე დროს, როდესაც თქვენ შეფუთულ პროდუქტებს იყენებთ, გაითვალისწინეთ, რომ პროდუქტის მარტო ღირებულება 16% ღირებულებიდან იხარჯება შეფუთვაზე. გარდა ამისა, ტექნოლოგიურად ისითბური აირები, რომელიც გარემოში გამოიყოფა, ტექნოლოგიური დამუშავების დროს ბევრად უფრო აბინძურებს გარემოს. ამიტომ თუ არ მიდგება საქმე არჩევანზე, აუცილებლად ავირჩიოთ საღი პროდუქტები, ნედლი პროდუქტები, ნაცვლად მრავალჯერადად შეფუთული პროდუქტებისა. როდესაც მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენი ჯანმრთელობისათვის ენდემური, ანუ ჩვენს მიწაზე მოყვანილი პროდუქტები, მოდით ლოგიკურად შევხედოთ. რაც უფრო დიდია დისტანცია, რომელზედაც პროდუქტი უნდა გადაადგილდებოდეს, მით მეტი საშუალება გამოიყენება იმისათვის, რომ ეს პროდუქტი გადარჩეს, შეინარჩუნოს მწარმოებელმა მისი ვარგისიანობა. და აი ამ დამუშავების პროცესში შეიძლება იყოს გამოყენებული როგორც მექანიკური დამცველობით საშუალებები, ასევე ქიმიური დაცვა, რაც რა თქმა უნდა პროდუქტის ხარისხს აფუჭებს. ამიტომ ჩვენს მიწაზე მოყვანილი პროდუქტები ჩვენთვის ბევრად უფრო სასარგებლოა, რომ არ აღარაფერი თქვათ იმ ფერმენტულ შესაბამისობაზე, რომელიც არის ჩვენს ენდემულ პროდუქტებთან. მეორე საკითხი გახლავთ, უბრალოდ მესამე საკითხი გახლავთ, სეზონურობა. დიახ, სეზონური პროდუქტები ნიშნავს იმას, რომ ამ პროდუქტის შესანახად არ დაიხარჯა საგანგებო ტექნოლოგიები და განსაკუთრებული ტრებული ნივთიერებები და ასეთი პროდუქტის მოხმარება ჩვენთვისაც ბევრად უსაფრთხოა. როდესაც ვლაპარაკობთ არჩევანზე ერთი და იგივე პროდუქტის სხვადასხვა შეფუთვის, თქვენ გახსოვთ მაგალითად ზეთის შემთხვევაში რატომ ვამბობთ ხოლმე გაუმჭვირი მინის ბოთლი, ნაცვლად გამჭვირვალესი და ამასათვის სულაც არ არის საჭირო მაცივრის გამოყენება, სულაც საკმარისია გრილ ჩრდილიან ადგილას მისი განთავსება. ხოლო რაც შეეხება სიფრთხილის ზონას, მაგალითად მე შევადარებდი ნედლ პროდუქტებს, კონსერვირებულ პროდუქტებს და გაგახსენებდით რამდენი პროდუქტი, რამდენი ნივთიერება გამოიყენება კონსერვაციისათვის ან პროდუქტის ხანგრძლივად შენახვისათვის. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ პროცესირებულ პროდუქტებს, ეს სავად ნიშნავს კიდევ დამატებით დამუშავებას, მე აღარაფერს ვამბობ ხანგრძლივად გამოსაყენებელ სხვადასხვა სახის სოუსებზე. სხვათა შორის ზაფხულში დიდი სიფრთხილე გმართებთ ნებისმიერი ხორც პროდუქტის გამოყენებაზე. ეს ეხება სხვათაშორის თევსაც, შებოლილი, დამარილებული, დაშაშხული ეს პროდუქტები მაღალი რისკის შემცველია. ასევე ტექნოგენურად მიღებული, ხელოვნურად გამყარებული ცხიმების შემთხვევაში. აი ეს უწყინარი არსება. ერთი შეხედვით ძალიან ბევრი სიკეთის მომტანი კაცობრიობისათვის. დღეს განიხილება ერთ-ერთ ყველაზე ასე ვთქვათ, საყურადღებო ბრალდებულად გარემოს დათბობის ეფექტისათვის, იმიტომ რომ მის მიერ გარემოში გამოყოფილი ნახშირორჟანგის დამსახურებით გადათვლას კი გააკეთეს ხორც, რომ არ მიირთმევდეს ადამიანი რამდენ ენერგიას დაზოგავდა. მე რა თქმა უნდა არ გეუბნებით ხორცი არ მივირთვათ, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ სწორად საქონლის ხორცის გამოყენებაზე, როდესაც ის უნდა დავაწყვილოთ ბოსტნეულთან, როდესაც ის უნდა გამოვიყენოთ რკინის B12-ის შესავსებად. მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ დათბობის ეფექტ ეს თუ ჩვენ ლაპარაკობთ გარემოს დაცვის ეფექტზე, არ დაგავიწყდეთ, რომ ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანია თქვენ როგორ ამუშავებთ ამ თუ იმ პროდუქტს სახლის პირობებშიც კი, იმიტომ რომ ესეც არის ფაქტორი, რომელიც გარემოს დაბინძურებას, გარემოს დათბობას და კლიმატის შეცვლას უკავშირდება. დღევანდელი ჩვენი თეფში, ანუ ჩვენი სიმბოლო დღიური რაციონისა, რომელიც 2011 წლიდან არის ჩვენს გადაცემაში, გამოიყურება სწორედ სეზონური პროდუქტების სასარგებლოდ შემდეგნაირად. ბოსტნეულის ზონაში გვაქვს კარტოფილი,
pomidori, chili zonashi, romelizaris, driuri rationis, nachevaridan, 80%, canshobit postneuliscan romelis, 80%, zarmodgenilia aluchit, alublit, marsuleuliaris horbali, holo, silovan zonashi, romelisa 80% gahotaris, anelobiot, armodgenili, ayam product, ebis, that's uileba, kerchit, quen albat adulats, armodginet, anelobio, cartoputam, omidortanet, magramimitagit, hatrom. It's anelobio, pevradu pro didari gakhlavt, chloropilit, vidre tsadia martslovani, gamomshrali lobio ukve. Rodesat chuen laparakobt mis gamoqenebaze tsila advilat chetvisebadia, miukhedavad imisa ro is tsilovan zonashia, ganskhovobit mshrali lobiosagan romlis mokhmarebis shemtkhovashi unda gavitualitnot natslavis jamtoloba, shakriani diabet da bevri sva komponenti. Ar da gavitsqvet misi datsqvileba, aset shemtkhovashi pomidortan romelis likopen sheitsavs, antebis efekts, kibos ganitarebis efekts Am cirebs Harvardish galis mikhedit pomidors pirveli adgili ukavia. Kholo ra chexeba aluchis gamoqenebas. Es aris sauketeso sashvaleba chven vart misi samshoblo iseve rogorc dqemlis kliavis da mashi aris bunebrivi kumarinebi romelis sisxlis shededebas aperxebs. Amitom visats venebis daavadeba aks, visats tendentsia aks sisxlis shededebisaken. Kholo am adamian sheudzlia sezonurad es produkti chartos ratsionshi gansakutrebit khorts produktebtan kombinatsiashi mis shetvisebas gaadvilebt. Magram gaitvartsnet tu sisxlis shededebis ძინაღდეგოც ამლებს იღებთ თქვენ მისი რაოდენობა ყოველდღურად უნდა დათვალოთ რაც შეიძლება ალუბალს განსხვავებით საზოგადოებაში დამკვიდრებული აზრისა რომ ის რკინით გამარაგებს ერთადად ასე არ გახლავთ სიამდვეში ის არის უნიკალური წყარო თუთის ქრომის და ასე შემდეგ ხოლო რაც შეიძლება მარცვლეულს მე აღარაფერს ვამბობ ახლა უკვე ჯეჯილი შეგიძლიათ ისედაც თქვენს აივნებზეც მოიყვანოთ ოჯახის პირობებში ქოთანშიც დარგოთ და ისე მოიყვანოთ არ არის საჭირო მისი ხელოვნურად გამოყენება თუ ლობიოს ნიგოსთან დავაწყვილებთ ან თხილთან დავაწყვილებთ ეს იქნება Idealul combinația, როგორც ცილოვანი, ასევე ცხიმოვანი.